ბავშვთანაც ვის ჯგუფის იდეა სწორედ ამიზნით გაჩნდა, იმისათვის რომ გავაძლიეროთ ეს რეფერალური მექანიზმი და ასევე გაძლიერდეს უწყებათა შორისი დიალოგი და კოორდინაცია საქმიანობების, რაც ერთ-ერთი მთავარი სირთულეა ამ მიმართულებით ეფექტური და ეფექტიანი საქმიანობების წარმოებისას. ბავშვთანაც ვის ჯგუფში ჩვენ მოვიწვიეთ ყველა ის სტრუქტურა მუნიციპალურ დონეზე, ამ შემთხვევაში დავიწყეთ მხოლოდ ადიგენის მუნიციპალიტეტით. ჯგუფი მოიცავს ადგილობრივ თვითმართველობის შესაბამის სამსახურის წარმომადგენლებს, ასევე სოციალური მომსახურების სააგენტოს წარმომადგენლებს, ვინაიდან ისინი არიან საკვანძო პირები ამ ჯგუფის მუშაობის პროცესში. ასევე ბაღთა გაერთიანების მენეჯერი ყავს, შევარჩიეთ საგანმანათლებლო რესურს ცენტრი, რა თქმა უნდა შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი, ჯანდაცვის სამინისტროს რეგიონული ხელმძღვანელი და სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენელი, რომელიც თვითმართველობებთან ურთიერთობის სფეროში არის. გარდა ამისა დამატებით მოვიწვიეთ არასამთავრობო ორგანიზაციები, ადგილობრივი ორგანიზაციები, რომლებსაც ამ კუთხით სხვადასხვა საქმიანობებს ახორციელებენ. Ну, ეს ორდღიანი ტრენინგი იყო ძალიან საინტერესო. ეს იყო ასე ვთქვათ მოთერვითი შეხვედრა. შემუშავებული იქნა 6 თვის სამოქმედო გეგმა, ანუ ჯგუფმა რა უნდა გააკეთოს 6 თვის განმავლობაში. პირადად გადანაწილდა ფუნქციები, თუ ვის რა ევალება, მეც მაქვს ჩემი მხრივ ჩემი ფუნქცია, ანუ ჩემი ფუნქცია უფრო იქნება ადგილობრივ თვითმართველობის დონეზე საკითხების დასმა და მათი მოგვარება და მე მზად ვარ ვითანამშრომლოად აღნიშნული ჯგუფის ფარგლებში და ჩემი კუთხით, რაც ხელმეწიფება, გავაკეთოთ დიდი სიამოვნებით. ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს ადამიანის უფლებების დაცვაზე და სამოქალაქო განათლებაზე და ამ კუთხით ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის ინიციატივა, რასაც ბორდვიჟენი აკეთებს, იმიტომ რომ ბავშვთა დაცვა და თვითონ იმ მექანიზმის შექმნა, რომელიც ბავშვთა დაცვაზე იმუშავებს, ფაქტიურად არ არსებობს, ან თუ არსებობს რაღაცა ჩანასახის დონეზე და ამიტომ რეალურად რთულია გაუმკლავდე ყველა იმ პრობლემას, რომელიც ბავშვთა დაცვის საკითხებში არსებობს. აქედან გამომდინარე ის, რომ შეიქმნება ჯგუფი, რომელიც იმუშავებს ამ ბავშვთა დაცვაზე, ბავშვთა უფლებებზე, გაავრცელებს ინფორმაციას ამ ბავშვთა დაცვის შესახებ, იქნება ძალიან ეფექტური მექანიზმი იმისათვის, რომ ხვალდაზეგ უკეთესი მდგომარეობა იყოს. როგორც ჩვენს მუნიციპალიტეტში, ისე ზოგადად ქვეყანაში ბავშვთა დაცვის კუთხით.